ქართული ეცნების რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატის ზვია ძიძიგური დღეს გაგარინისა და გიორგაძის ქუჩების მოსახლეობას შეხვდა. გიორგაძის ქუჩის 22 ნომერში 16 ოჯახი გაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. შენობას დაზიანებული აქვს ჭერი, მოსახლეობას არ მიეწოდება ბუნებრივი აირი, არ არის ინდივიდუალური გამრიცხველიანება. ადგილობრივები ქალაქის ხელმძღვანელობას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. ძიძიგური მათ არჩევნებში გამარჯვების შემდეგ პრობლემების მოსაგვარებლად სპეციალური პროგრამის შექმნა დაბირდა. ნებისმიერმა მოქალაქემ რომ მოვიდე და შეამოწმოს ეს ბინა, იტყვის რომ აქ საერთოდ ადამიანის ცხოვრება არ შეიძლება, კატასტროფული მდგომარეობა. დაზი არ აგვაქვს. გაწვიმდება როგორც გარეთკენ წვიმს, ისე ოთახებში წვიმს. და ასეთ პირობებში გვიწევს ჩვენ ცხოვრება. მივმართეთ, მაგრამ არავის დახმარება არ მოუწია და არ მოსულან ჩვენთან. აქ იმაზე კი არ არის ლაპარაკი, რომ ადამიანებს ცუდი პირობები აქვს. აქ ცხოვრება ადამიანის, ეს არის მათი სიცოცხლის უფლების ხელყოფა პირდაპირ. ეს არის კონსტიტუციით გარანტირებული სიცოცხლის უფლების დარღვევა.